თაღოვანი სათბურები. თაღოვანი სათბურები ერთ-ერთი ტიპია, რომელიც არის ფართოდ გავრცელებული მთელი სოფლის მასშტაბით და ჩვენთანაც საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს. ხოლო მარწყვის თაღოვანი სათბურების შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ ძალიან საინტერესო ბლოგში. გამარჯობა, მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, თქვენ კოლხი ფერმის YouTube არაზე იმყოფებით და რა თქმა უნდა მე მისი უცვლელი წამყვანი დაფუძნებელი დემეტრე ჭურგულია გახლავართ. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა კვლავ შეეხება სასათბურე კონსტრუქციებს და მის ფასებს და დეტალებს. მანამდე სანამ დავიწყოთ, აუცილებლად მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და დააჭიროთ ზარის ღილაკს, რომ თქვენ მიიღოთ ახალი ეპიზოდის დადების შესახებ ინფორმაცია. ეს არის თაღოვანი სათბურები და გვაქვს მოთავსებული, ესე იგი, 1 მეორე სათბური და მესამე სათბური, რასაც კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი ტერიტორია იძლეოდა საშუალებას. ესე იგი, 1-ისაც და მეორის, აი ამ ორი სათბურის სიგრძე გვაქვს 12 მეტრი, ხოლო სიგანე გვაქვს 7 მეტრი, ანუ 84 კვადრატი არის და მესამე სათბურის კი 7 ათზე არის, რადგან ესე მოხდა ტერიტორია საშუალება. მოდით დავიწყოთ ახლა საუბარი. ესე იგი, ძირითადი საყრდენი თაღოვანი მასალებისთვის გამოყენებული არის 60-იანი სისქის, ესე იგი, ტრუბა. ისევ და ისევ შევეხები და დეტალურად ვისაუბრებ, ესე იგი, ტრუბა კვადრატს ვიტყვი და არა მილებს, რომ რაც არის გავრცელებული ჩვენთან და ჩვენთვის მარტივად ახსაქმელად. ტრუბა კვადრატი არის გამოყენებული, ეს ტრუბა უბრალოდ გამოყენებული არის 60-იანი, რომელიც საკმაოდ კარგად კრავს და მთლიან პერიმეტრს მიუყვება. შემდგომ გვაქვს აი თავში, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, შეერთება და ძირითადი საყრდენი, რომელიც მეგობრებო მიდის, ეს არის 80-40-ზე საკმაოდ სქელი მეტალი, რომელიც საჭირო არისო თავში გამაგრებისთვის იყოს, რომელმაც თქვათ პრობლემები არ შექმნას ქართა მიმართებაში და ასე შემდგომ. ასევე შემდგომ რაც გვაქვს გამოყენებული, დაშორება თავში, მოდით საძირკველზე ვისაუბროთ, სანამ დაშორებას ვიტყვი. ესე იგი, საძირკველი გვაქვს 15 სანტიმეტრი ჩასხმული, ხოლო 5 სანტიმეტრი შემოზევით არის ამოწეული, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც წინა ჩვენს სხვა სათბურებზე ვისაუბრე, რომ როდესაც დაგეგმა ხდება, აუცილებელი არის, რომ ვიცოდეთ თუ როგორი ნიადაგები არის კონკრეტულ რეგიონში. ესე იგი, ჩვენთან არის ქვიშიანი ნიადაგები, თქვენ თვითონაც ხედავთ ალბათ, ამიტომაც ჯერ ხრეში იყრება, წვრილი ხრეში იყრება, რომ ესეთი ის ამ სიტყვას ვიხმარ, ესე იგი, საფარი, ანუ ადუშკა, ესე რომ ვთქვა, შეექვნას ჩვენს, ესე იგი, ბეტონს და კარგად იგზნოს თავი, შემდგომ ჩაისხმება ეს 15 სანტიმეტრიანი ბეტონი და შემდგომ ხდება ამის მონტაჟი. დაშორება, ესე იგი, საყრდენებს შორის პირველად, რომელიც მიდის, მეგობრებო, ეს არის 1 მეტრი. 1 მეტრი, რადგან სიმყარე შეძინოს და შემდგომ უკვე მიმდინარეობს 2-4-ზე ტრუბა კვადრატი, რომელიც ამაგრებს და ესაა თქვათ უქმნის სიმყარეს, რომ პრობლემა არ შეექნას ქარის დროს ან რაღაც სტიქიის დროს თვითონ ჩვენს კონსტრუქციას. ასევე გამოყენებული უკვე არის 4-4-იანები, შემდგომ 1 შეკრა, რომელიც მიმდინარეობს მარჯვენა მხარეს და იგივე არის გამოყენებული მარჯვენა მხარეს. ასევე გამოყენებული არის, ესე იგი, 4-4-ზე კიდევ ერთი საყრდენი, რომელიც აი მიმდინარეობს და თვითონ აწყობილია. ეს სათბურები, მეგობრებო, არის ასაწყობი. ანუ არ არის გამოყენებული ამ შემთხვევაში შედუღების პრინციპი და ხოლმე გამოყენებული არის ასაწყობი. ნახეთ, აი აქაც კი დაინახავთ, რომ აწყობა, ანუ ბოლტზე, შურუპზე უფრო სწორად არის აყვანილი, შესაბამისად არის ასაწყობი სათბურები. გამოყენებული არის ასევე უკვე სტელაჟებზე, რომ მივდგეთ საქმეს, 28-იანი AES მილი, ესე რომ ვთქვათ, ტრუბა, ესე რომ ვთქვათ, და უკვე 2-4-იანებზე არის გაკეთებული. Ну, მე დღეს საუბარი არ მექნება თვითონ შიდა კონსტრუქციებზე, მაგრამ მაინც გაკეთვი საუბრებ. ეს არის, ესე იგი, მცირე სიღრმის მეთოდის სათბურები. მარჯვენა მხარეს უკიდურეს კუთხეში გვაქვს, ესე იგი, 3, ესე იგი, რიგი, ქვევითა, მარცხენა მხარე, მარჯვენა მხარე და ცენტრალური მხარე, რომელზედაც მოთავსებული გვაქვს, ესე იგი, ტომრები, გროუბეგები, სადაც დარგული არის უკვე ენერგიები, თქვენ თვითონაც როგორც ხედავთ, ძალიან, ანუ რამოდენიმე დღეს ჩარგულია სულ რაღაც. შემდგომ, ესე იგი, ტომრები 1 მეტრი 38 სანტიმეტრზე, რომელშიც მოთავსებული არის ესე იგი, субстраტი ტორფისა და
პერლიტის საშუალებით და მასში არის ჩარგული უკვე ჩვენი გამზადებული ენერგიები. დაშორება ერთმანეთს შორის არის 60 სანტიმეტრი, აქ კონკრეტულ მონაკვეთში ხოლო 1 მეტრი გვაქვს დაშორება უკვე ცენტრებში, რადგან საშუალება მოხდა და ეს დაშორება რაც უფრო მეტი არის და რასაც იძლევა სათბურის საშუალებას, რა თქმა უნდა უკეთესია, რამე თუ ენერგიები თავისუფლად იგრძნობენ თავს, როდესაც გაიზრდებიან და მათ პრობლემა არ შექმნათ. აი ესეთი ხრიკი არის გამოყენებული, თქვათ, რკინა რო არ გამოყენებული იყოს, საკმაოდ აი პლასტიკატი არის, როგორც ხედავთ, გამოყენებული და მასზე დევს, ხოლო აი ამ ქამრების საშუალებით არის თვითონ ეს პლასტიკატი დაბმული, ნახეთ, და საყრდენი აქვს თვითონ პლასტიკას, აი ქვევიდან განახევთ, როგორ არის გაკეთებული, საკმაოდ ჭკვიანი ადამიანების მოფიქრებული არის ეს, რომ ესე იგი სიმყარეს ქმნის, ნახეთ, და უკვე პლასტიკაზე კარგად დევს ეს ჩვენი გროუბეგები, რომელიც პრობლემას არ ქმნია. როგორც გითხარით, ესე იგი ეს 20-დარბიანი მილები არის თვითონ ჩაბეტონებული, ასევე ცალკე არის ჩაბეტონებული ზუსტად იგივე პროპორციებით და უკვე ზემეთ მოდის შედუღება თავებში და ესეც უკვე შემდგომ მიმაგრებული არის, ესე იგი აი შურუპების საშუალებით. ხო, ასევე რამინდოდა რომ ვისაუბრე, ხო, თავში ასევე, როგორც ესე იგი, თავში 1 მეტრი მოდი დაშორება საყრდენებს შორის, ხოლო შემდგომ საყრდენებს შორის დაშორება მოდის 2 მეტრი. ნახეთ, 2 მეტრი, 2 მეტრი, 2 მეტრი და თავში ისევ 1 მეტრია, რომელიც ესე იგი სიმყარეს ქმნის და პრობლემას არ ქმნის, თქვათ, ამ მიმართულების. ზუსტად იგივე სათბური, ზუსტად იგივე პრინციპები არის გამოყენებული, რა თქმა უნდა, სხვა სათბურებზე. რაც შეეხება, ესე იგი, გარედან ცელოფნის გადახურვას, იგივე 100, აუ, უფრო სწორად ამ შემთხვევაში 180 მიკრონიანი არის გადახურული და ერთი საინტერესო, ესე იგი, მოფიქრება უნდა განახოთ, რომელიც ჩვენს ესე იგი მილებს იცავს, ნახეთ, ჩვენს მილებს კი არ იცავს, ცელოფანს იცავს გახურებისგან და არის გამოყენებული ეს იზოლატორი, ეს იზოლატორი კუბკა, რომელსაც ხედავთ თქვენ, იზოლატორი არის გამოყენებული, რომელიც როდესაც ხურდება მილი და მასზე არის მიმაგრებული, ესე იგი დადებული ცელოფანი, მან იწყება პრობლემები და შეიძლება დროთა განმავლობაში გაიხეს, ამიტომ ეს იზოლატორი არაძლევს საშუალებას იმისა, რომ ცელოფანს პრობლემები შექმნას და უფრო დიდი ხნის განმავლობაში ძალიან ისე თავისუფლად დევს და ძალიან კარგად გამოიყურება, რაც საიმედოობას ქმნის, რა თქმა უნდა. 180 მიკრონიანი ცელოფანი არის გამოყენებული, პროფილები, ჩვეულებრივი პროფილები, რომელზეც ჩდება შემდგომ ჩვენი დამჭერები, როგორც ეგ გარედან მინდა განახოთ, დამჭერებს ახლა რომელსაც დაინახავთ, რომელშიც არის ჩამჭდარი და ძალიან კარგად კაცხელა მინჩი არის გადახურული, რომელიც აბოლოო ჯამში კარგად გადახურული, ესე იგი ფირს ქმნის, რომელიც დაახლოებით 5 წლის განმავლობაში, როგორც გითხარით, თავისუფლად მოგიმსახურებათ. რაც შეეხება, ესე იგი ფასებს, უფასო მეგობრო, ფასები დაახლოებით პლუს მინუს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში სუსტ და თეთრი თეთს, რა თქმა უნდა, ვერ დავაჯენთ, მაგრამ ფასი დაახლოებით თითო სათბურის აშენებისას, როგორც ჩვენ ავაშენეთ, აშენდა აქ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის 15000-დან 20000 ლარამდე, დამოკიდებული არის იმაზე, თუ ვინააშენებს, ბრიგადა გეყოლებათ, ფულს ამაში გადაიხდით, თუ თქვენ გეცოდინებათ, თქვენ ააშენებთ, მასალები რამდენი გექნებათ, როგორ გექნება და ასე. დაახლოებით 15-20000 ლარიდან 7-12-ზე სათბური ჩდება. აქ არითვლება, რა თქმა უნდა, ნერგები და არითვლება სუბსტრატი და არითვლება და ესე იგი გროუბეგები, ნუ საუბარი მაქვს დასარგავ ჩანთებზე. ამიტომ დღევანდელი რეალობა არის ეს, ნუ წყლის სისტემებზე ცალკე არ ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, თქვენ თვითონაც ხედავთ ჩვეულებრივი წყლის ესე იგი მილები არის გაყვანილი, გამღები, დამკეტი, შემდგომ ფიტინგები და უკვე მიდის წვეთონის საშუალებით მორწყვა და კვება. მოკლედ აი ამაზე მინდოდა ვისაუბრა დღევანდელ ჩვენს ვლოგში. კიდევ ერთხელ, სათბური არ არის, რა თქმა უნდა, იაფისი ამოვნება, მაგრამ თუმცა სწორად დაგეგმის შემთხვევაში, სწორი კულტურის არჩევის შემთხვევაში, რამოდენიმე წლის განმავლობაში სუნთლიანად არის შესაძლებელი, რომ ამოღებული იქნას დანახარჯები და შემდგომ თქვენ მოგემსახურებათ დანახარჯების, ესე იგი გასტუმრების შემდგომ მთლიანად და კარგად შესრულების შემთხვევაში, ეს სათბურები დაახლოებით 40-50 წელიწადი თქვენს ოჯახს აუცილებლად ხელუხლებლად ექნება. თქვენთან ერთად კვლავ კონფერმა იყო დემეტრე ჭუბულია, გამოიწერეთ ჩვენი სოციალური ქსელები, მოიწონეთ ჩვენი ვლოგი
გამოგვიწერეთ და შევხვდებით მომავალი საინტერესო ვლოგებით. ნახვამდის.